სალმები დღეს ქუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმის ბიჭოს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ სოფლოში ერთ აქტუალურ პრობლემაზე, სეზონურ ალერგიაზე და ზოგადად ალერგიაზე. როგორც უკვე გითხარით, ეს ფართოდ არის გავრცელებული აქტუალური პრობლემაა. ზოგადად რა არის სეზონური ალერგია, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა, როგორ შეიძლება დავითვლოთ თავიანი პრევენციის მიზნით და შეიძლება გავაკეთოთ. ამ და სხვა საინტერესო კითხვებზე ჩვენს გადაცემაში დღეს უპასუხებთ ალერგოიმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთევან. მოგესალმებით. დრო გამონახეთ ჩვენს გადაცემაში. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა დიდი. ქალბატონო ქეთევან, პირველ რიგში რომ გვითხრათ, ანუ რა არის ეს სეზონური ალერგია და კონკრეტულად ანუ რას ეხება, ეს სეზონზე უფრო აქტიურდება თუ რა პერიოდში ხდება მისი გააქტიურება? ზოგადად ჯერ ვთქვათ, რა არის ალერგია. ალერგია ეს არის ორგანიზმის იმუნური სისტემის მომატებული მგრძნობელობა გარემოში მოცირკულირე იმ უმცირესი ნაწილაკების მიმართ, რომელიც ზოგადად საზიანო არ არის ორგანიზმისთვის. ზოგიერთ ადამიანს უბრალოდ გააჩნია მომატებული მგრძნობელობა მის იმუნურ სისტემას. როდესაც სეზონზე, გარკვეულ სეზონზე მწვავდება აღნიშნული პრობლემა, ანუ ალერგიული დაავადება, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანს მის იმუნურ სისტემას მომატებული მგრძნობელობა აქვს ამ სეზონზე მოყვავილე მცენარეების მიმართ. სეზონი მცენარეების ყვავილობის პერიოდის მიხედვით სამ ნაწილად, სამ ეტაპად ასე ვთქვათ იყოფა. ადრე გაზაფხული, როდესაც გაზაფხულზე მოყვავილე ხე მცენარეები იწყებს ყვავილობას, შემდეგ ზაფხულის პერიოდი, როდესაც ბალახოვანი მცენარეები ყვავილობს, შემდეგ უკვე შემოდგომაზე, როდესაც სარეველაი ამბროზიას ტიპის მცენარეები ყვავილობს. ალერგიული დაავადებები სეზონურად სწორედ აი ამ პერიოდების მიხედვით მწვავდება. ძირითადი გამომწვევი სიმპტომი რა არის? აი რა ახასიათებს სეზონურ ალერგიას, როგორ მიხედვით? სეზონური ალერგია სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოვლინდეს. შეიძლება გამოვლინდეს სასუნთქი სისტემის პრობლემებით და კანის მხრივ სხვადასხვა პრობლემით, ხო? მაგრამ ძირითადად ის ვლინდება რინიტის სახით, ანუ ალერგიული რინიტი, სეზონური ალერგიული რინიტი. ეს არის ყველაზე ხშირი მდგომარეობა, თუმცა ასთმაც შეიძლება გამწავდეს ამ პერიოდში და ანუ კანის ფორმაც თქვით უკვე. რა არის დამახასიათებელი ალერგიული რინიტი ისთვის მაგალითად, ხომ? ეს არის ცხვირის ლორწოვანის ალერგიული ანთებით მიმდინარე დაავადება, რომელსაც აქვს შემდეგი სიმპტომები: ცემინება, ცხვირი ცუნთქვის გაძნელება, უხვი გამონადენი, წყლისებრი გამონადენი ცხვირიდან, თვალების ქავილი, ცრემლდენა, ყურების ქავილი. ეს ყველაფერი შეიძლება ჩაერთოს ამ პროცესში, ხველაც დაემატოს და საბოლოოდ მოგწეს აი ესეთი ძალიან მწვავე მდგომარეობა, რომელიც ცხოვრების ხარისხზე ძალიან ცუდ გავლენას ახდენს. კი ბატონო, თქვენ ახლა ჩამოთვალეთ სიმპტომები, რომელიც ასევე ვირუსაც ახასიათებს და როგორ შეიძლება გავარჩიოთ ალერგია სეზონური გაციებისგან, მაგალითად, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ ან გაციებაში ეშლებათ და წამლებს ასმენ თუნდაც ბავშვებს ამ პერიოდში? კი, ძალიან გავს ერთმანეთს ეს სიმპტომები, მაგრამ დაკვირვებული თვალი მაინც მიიტანს ეს ალერგიაზე, იმიტომ რომ განმასხვავებელი სიმპტომებიც არსებობს. მაგალითად, ვირუსული ინფექცია, ეგრეთ წოდებული გაციება, ხო ვიცით, რომ ვირუსული ინფექცია ყველა შემთხვევაში გრძელდება 3-დან 5 დღემდე, მაშინ როდესაც ალერგიული რინიტის სიმპტომები მინიმუმ 2 კვირიდან იწყება და თვეობით შეიძლება გასტანოს. ცხვირიდან გამონადენი მაგალითად ვირუსული ინფექციის დროს სხვანაირი შეიძლება იყოს, ალერგიის დროს ძალიან დამახასიათებელია ესეთი უხვი, წყლისებრი არის. ვირუსული ინფექციას ახასიათებს ტემპერატურული რეაქცია, რაც არ ახასიათებს, ვთქვათ, ალერგიულ მდგომარეობას. ვირუსული ინფექციას ახასიათებს კუნთების და სახსრების ტკივილი, რაც არ ახასიათებს ალერგიულ მდგომარეობას. და გარდა ამ ყველაფრისა, თვითონ სიმპტომებისა, როდესაც გარკვეულ სეზონზე ეს პრობლემა მეორდება,
ხო, უკვე ეჭვი უნდა მიიტანოს ადამიანმა, რომ აქ შეიძლება იყოს ალერგიული მდგომარეობა. გასაგებია. ხშირად შეიძლება თქვენ ან ვერ ხვდებიან, რაზე შეიძლება გქონდეთ ალერგია ადამიანებს. მაგალითად, აი როგორ განვას, როგორმა ამოვიცნოთ, ჩვენ თქვა გვაქვს აკაციის ყვავილობის დროს ალერგია, თუ თუნდაც ან საკვებზე. როგორ ხდება ამის ამოცნობა? იცით რა, ზოგადად დაკვირვებით შეიძლება მივიტანოთ ეჭვი, მაგრამ დაზუსტებით ამის გაკეთება შესაძლებელი არის მხოლოდ კვლევების საშუალებით. უნდა მიმართოს, მნიშვნელოვანია, რომ დროულად მიმართოს ექიმს ასეთი სიმპტომების მქონე პაციენტმა და ჩაიტაროს კვლევები. არსებობს კანის ინჯები, არსებობს სპეციფიკური იმუნოგლობულინის განსაზღვრა სისხლში, რომელიც დგინდება თუ რა იწვევს ალერგიულ მდგომარეობას. ამაზე არის უკვე მიბმული ჟურნალობის სქემაც, იმიტომ რომ მაგალითად სეზონური ალერგიის დროს მკურნალობა, როდესაც ვიცით რის მიმართ არის ალერგია, მკურნალობა სასურველია დაიწყოს ამ მცენარის ყვავილობის პერიოდამდე. ანუ ორგანიზმი უნდა შევამზადოთ იმ ალერგენებთან შესახვედრად, რომელიც მასში იწვევს პრობლემას. ამიტომ დიაგნოსტიკას პირდაპირ მასში ამ კურნალობის წორ გეგმასთან და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გასაგები. ანუ დიაგნოსტიკა ხდება ასე თქვა სინჯების აღებით და ასე. დია. დია. კი ბატონო, ანუ წინასწარ თავის დაცვას პრევენციის მიზნით, ანუ შესაძლებელია რომ ავირიდოთ ეს ალერგიის გამწვავება, როგორც თქვენ ახლა აღნიშნეთ, პრეპარატები ხდება ეს კურსი როგორი არის? პრევენციის მიზნით ალერგიის არიდებს. კი, შესაძლებელი არის. როდესაც ვიცით რა იწვევს ალერგიას, არსებობს კალენდარი, როდესაც რის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ ესა თუ ის მცენარე რა პერიოდში ყვავილობს და ამ ყვავილობის დაწყებამდე, თქოთ 2 კვირით ადრე პაციენტი დაიწყებს მკურნალობას, მისი იმუნური სისტემა უკვე ყვავილობის პერიოდში მზად იქნება ალერგენთან შესახვედრად, ასე ვთქვათ, და აღარ გამოვლინდება, შეიძლება საერთოდ არ გამოვლინდეს პრობლემა, ან ისე მწვავედ არ გამოვლინდეს. და რაც მთავარია, გართულებები იქნება თავიდან აცილებული ასეთ დროს, როდესაც სწორად და დროულად იტარებს მკურნალობას პაციენტი. ბატონო, ქავატონო, თქვენ გართულებები ახსენეთ, აი ახლა სწორედ და მკურნალობის პროცესის, აი როგორ შეიძლება დავიწყოთ, როდის უნდა დავიწყოთ, რომ თავი დავარებთ ამ გართულებას და რა შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მკურნალობამ ალერგიის შემთხვევაში, რა გართულებები შეიძლება იყოს? რაც შეიძლება მალე უნდა იცით რა, სეზონური ალერგია არის ისეთი პრობლემა, რომელიც არის გარკვეულ სეზონზე დროებითი. და აი ვთქვათ, გამივლის ორ კვირაში მაგალითად, ხო, ყველაზე კარგ ვარიანტში იტყვის პაციენტი, დაელოდება ამ ორ კვირას, ვთქვათ, აქვს ცხვირი წუთის გაძნელება მხოლოდ და არ მიმართავს ექიმს. კურნალობის გარეშე დატოვებული აი ეს მდგომარეობა უკვე გართულების საწინდარია. ყოველ მომდევნო წელს ის რისკის ქვეშ არის, რომ დაემატოს სიმპტომები და გაურთულდეს მდგომარეობა. საბოლოოდ ძალიან ხშირად რთულდება სინუსიტებით, ცხვირის დანამატი წიაღების, ანთებითი პროცესებით, რომელიც ძალიან რთული სამართავია შემდეგ და საბოლოოდ ასთმით შეიძლება გართულდეს ეს მდგომარეობა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულად დაწყებულ მკურნალობას. გასაგებია. შედ სვავენ ხოლმე ამ კითხვას. ალერგია არის განკურნებადი თუ მთელი ცხოვრება ასე უნდა შევიდეს? იცით რა, არსებობს მართვადი, მე ვიტყოდი, რომ ალერგია არის უფრო მართვადი, თუმცა ძალიან კარგად ემორჩილება ის სწორად დაგეგმილ და შემდეგ სწორად შესრულებულ მკურნალობას. და არსებობს ესეთი იმუნოთერაპია, გარდა მედიკამენტური მკურნალობისა, არსებობს იმუნოთერაპია, ეგრეთ წოდებული
ასე პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, აცრა. როდესაც შეჩვევა ორგანიზმში მზარდი დოზით შეგყავს თვითონ ალერგენი და ეგრეთ წოდებულ შეჩვევას ვიწევთ. ეს გვაძლევს ხანგრძლივ რემისიას. ასე რომ მართვა შესაძლებელია, ამიტომ რაც უფრო დროულად მიმართავს პაციენტი სპეციალისტს, მით უფრო კეთილსაიმედოა მისი გამოსავალი. ასე თქვა, ცხოვრების ხარისხის შესანარჩუნებლად. ასე კეთილი. აცრა ახსენეთ, და რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება ეს გაკეთდეს, ან როდის კეთდება ეს აცრა? ეს უკვე ინდივიდუალურად უნდა დაიგეგმოს და შედეგების მიხედვით, მდგომარეობის მიხედვით შედეგების პაციენტის ყოველფრის გათვალისწინებით ინდივიდუალურად იგეგმება. და ერთი მინდა გკითხოთ, ჩვენ ახლა სამცხე-ჯავახეთში მოყოფები და აბასთუმანი არის ისეთი კურორტი, სადაც ბავშვების დამტვერვის დროს ჩამოყავთ ხშირად. მშობლებს აქვთ ხოლმე კითხავს, სადაც აქვს სეზონური ალერგია, რამდენად შეიძლება რომ დამტვერვის პერიოდში წაიყვანოს ბავშვი დასასვენებლად? თუ იმ მცენარეზე არ აქვს ალერგია, პრობლემა არ არის, მაგრამ უფრო დიდ პრობლემას შექმნის იმის მაგივრად, რომ თქვა ცუფთა ჰაერზე მიყავს მის იდეა, ხო ეს არის. თუ ბავშვს ალერგია აქვს ამ კონკრეტული მცენარის მიმართ, რა თქმა უნდა, დიდ პრობლემას შექმნის ამ შემთხვევაში. ასევე მინდა გკითხოთ, სოფლიოში უკვე აქტუალური პრობლემა არის და ყველა ებრძვის COVID-19. განსაკუთრებით ეშინიათ იმ ადამიანებს, რომ ამ ვირუსის შეხვედრის ვისაც აქვს თუნდაც ალერგიები სეზონურია თუ ზოგადად ალერგია. როგორ უნდა მოიქცნენ პრევენციის მიზნით და რა შეიძლება თქვათ შეხვდა ალერგიულ ადამიანს ეს COVID-19? რამდენად რთული არის და რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს და რა შეიძლება? ზოგადად ალერგიული მდგომარეობა არ აღინიშნება ეს კავშირი, რომ რაღაც აუარესებდეს, ასე ვთქვათ, კოვიდის მიმდინარეობას. თუმცა ალერგიული მდგომარეობა ქრონიკული მდგომარეობა არის, ხო? ისეთი დაავადება, როგორც არის ასთმა, შეიძლება განვიხილოთ სასუნთქი სისტემის ერთ-ერთ პრობლემად და შესაბამისად რისკ ფაქტორად, ვთქვათ, კოვიდის შემთხვევაში გართულებების განვითარების კუთხით. მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ქრონიკული დაავადება, მაგალითად ასთმა და ზოგადად ყველა ქრონიკული დაავადება იყოს მართული უწყვეტ რეჟიმში, თვითნებურად პაციენტმა არ უნდა შეცვალოს და არ უნდა შეწყვიტოს მკურნალობა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ კოვიდის თანდართვის შემთხვევაში არ გართულდეს უკვე არსებული დაავადება. აი ამას უნდა მიაქციოს ყურადღება. სხვა განსაკუთრებული რეკომენდაცია ალერგიულ პაციენტებში არ არის. ასე ვთქვი. გადაცემის ბოლოს ასევე მინდა გკითხოთ, რა თქმა უნდა, COVID-ს ახება ესეც ალერგიულ ადამიანებს აწუხებს განსაკუთრებით ეს კითხვა ვაქცინასთან დაკავშირებით. უნდა გაიკეთოს თუ არა ალერგიულმა ადამიანმა ვაქცინა? არის თუ არა საშიში? შეიძლება გამოიწვიოს თუ არა გართულება და რა დროს შეიძლება რომ გაიკეთოს COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა? ერთადერთი წინააღმდეგ ჩვენება ვაქცინის გაკეთებისთვის ეს არის ალერგიული რეაქცია ვაქცინის შემადგენელ კომპონენტზე და ალერგიული რეაქცია ვაქცინის წინა დოზაზე. ოღონდ ეს ალერგიული რეაქცია უნდა იყოს ძლიერი, სისტემური და სწრაფი, ხო? სხვა დანარჩენი ალერგიული მდგომარეობები არ წარმოადგენს წინააღმდეგ ჩვენებას. ისეთი დაავადებები, როგორც არის ასთმა, ალერგიული რინიტი, ალერგიული დერმატიტები, თქვათ, კვებისმიერი ალერგია, მედიკამენტური ალერგია, არ წარმოადგენს წინააღმდეგ ჩვენებას. შესაძლებელია ასეთი პაციენტი უპრობლემოდ აიცრას. თუ ანამნეში პაციენტს აქვს სწრაფი სისტემური რეაქცია, ანაფილაქსიური რეაქცია რაც არის, ხო? მაგ შემთხვევაში უნდა მიმართოს ალერგოლოგს, გაიაროს კონსულტაცია და ესე დაგეგმილად გადაწყდეს მისი ვაქცინაციის საკითხი. ასე რომ პრობლემა არ არის ეგ, ალერგიული პაციენტებიც უნდა აიცრან. გასაგები. ანუ წინასწარ რაიმე სინჯის ჩატარება, ან თუ ვაქცინაზე სინჯი არ კეთდება,
ვაქცინაზე იქნება თუ არა ალერგია, ან განვითარდება თუ არა ანაფილაქსიური რეაქცია. ამას ზოგადად ვაქცინაზეც და ზოგადად სხვა ნივთიერებებზეც წინასწარ ვერ განსაზღვრავთ. ანაფილაქსიური რეაქცია, რისიც ყველაზე მეტად ეშინიათ, არის ძალიან იშვიათი რეაქცია, უკიდურესად იშვიათი, საჭიროებს სპეციალურ მართვას და აცრის კაბინეტი ყოველთვის, ეს ადრეც ასე იყო, ახლაც ასეა, მზად არის იმისთვის, რომ მართოს ანაფილაქსიური რეაქცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ასეთ აქტუალურ პრობლემაზე ჩაგვეხვდეთ და საინტერესო პასუხები გაგვეცით. მადლობა თქვენ. მადლობას გიხდით ჩვენს სმენელს და შევახსენებთ. ჩვენ საუბრობთ დღეს სეზონური ალერგიაზე და ზოგადად ალერგიაზე, რა არის სეზონური ალერგია, როგორ ხდება მისი მკურნალობა, მისი მართვა და ამ და სხვა საინტერესო კითხვებზე. ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ალერგოიმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მადლობა კიდევ ერთხელ, ქეთევან. მადლობთ თქვენ.